როცა ამ ღონისძიებაზე გამოსვლა მთხოვეს, ვფიქრობდი, რომ ვილაპარაკებდი ალბათ რასაც ზოგადად აუდიტორია ელოდება ხოლმე, ესეთი გამოსვლებისგან ვფიქრობდი მელაპარაკა რიცხვებზე, ეკონომიკაზე, რამდენად ევროპა უკეთესია, რამდენად ევროპული ბაზარი უფრო დიდია ვიდრე რუსული, რამდენად განათლება, ჯანდაცვა, სოციალური უზრუნველყოფა ყველაფერი უკეთესია, 15 წლით მეც როგორც ცხოვრობენ საშუალოდ ევროპელები ვიდრე ამ რეგიონში ადამიანები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ნუ რას უკაცრავად? არანაირი რიცხვები არ იქნება დღეს ჩემ გამოსვლაში. მე ვისაუბრებ ერთ ისტორიაზე, რომელიც თქვათ ინსპირაცია რამდენიმე კვირის წინ მოხდა ეს ამბავი. რაზეც სულ ფიქრობ და ეს ამბავი შემდეგია ჩემმა მეგობარმა დამირეკა ნეაპოლიდან, ამ შემთხვევაში იტალიიდან, ნეაპოლის ნაპოლის თამაშის მერე გამოსული სტადიონიდან. და საკმაოდ აღელვებული, შეიძლება თქვა, რომ ძალიან აღელვებული, მიყვებოდა თუ როგორ მიდიოდნენ მასთან, უახლოვდებოდნენ მათ ქართულ გულშემატკივარს, ამ შემთხვევაში მას პირადად იტალიელები, იტალიელი გულშემატკივრები და ტანზე შემოხვეულ დროშას კოცნიდნენ მადლიერების ნიშნად და ამბობდნენ, როგორ ამაყობენ ისინი, ხუჩა კვარაცხელიათი, როგორ ამაყობენ ისინი საქართველოსი. ეს კადრი, როგორ კოცნის საქართველოს დროშას იტალიელი, სულ თავში მიდგას მას მერე და სულ მეფიქრება ამ ამბავზე. ნაპოლი გახდა იტალიის ჩემპიონი მოგეხსენებათ 33-წლიანი პაუზის მერე და ფეხბურთის მოყვარულების გარდა ალბათ ამ ისტორიას საქართველოსში ასე ვთქვათ დიდად თვალყურს არ ვადევნებდით, რომ არა ისევ და ისევ რა თქმა უნდა ჩვენი საამაყო მარცხენა შემტევი ფეხბურთელი ხუჩა კვარაცხელია. და რატომ მომყავს ეს მაგალითი? იმიტომ რომ ხუჩა კვარაცხელიას ისტორია ძალიან გავს საქართველოს ისტორიას. უბრალოდ მე მინდა რომ ძალიან გავდეს საქართველოს ისტორიას. ეს არის ბიჭის ისტორია, რომელიც ახალგაზრდა ასაკში მიდის რუსეთში სათამაშოდ თბილისის დინამოს აკადემიიდან. ზუსტად ისევე როგორც 100,000-ობით ქართველი 90-იანი წლებიდან დაწყებული წავიდა რუსეთში სამუშაოდ. ბედის ირონია რომ ზუსტად იმ ქვეყანაში წავიდნენ ჩვენი 100,000-ობით თანამოქალაქეები სამუშაოდ, რომელი ქვეყნის დამსახურებითაც იმ ჭაობში და უკუღმართობაში ჩავება ეს ქვეყანა 90-იანი წლებიდან, მაგრამ ეს უკვე სხვა ისტორია არის. მიდის რუსეთში სათამაშოდ, სადაც ასევე აღწევს გარკვეულ წარმატებას, მაგრამ ეს არის ლოკალური წარმატება. ეს არის ლოკალური წარმატება, იმიტომ რომ რუსეთი არ არის საინტერესო ბაზარი, არც საფეხბურთო თვალსაზრისით, არც სხვა თვალსაზრისით, საერთაშორისო მასშტაბით რუსეთი არაფრით საინტერესო არ არის. ამიტომ ცხადია, წარმატებას, რომელსაც ის აღწევს, ეს არ არის ის წარმატება, რაზეც ცოტა ხანში ვისაუბრებთ, ის არ ხვდება საერთაშორისო პრესის ქვეშ, არ ხვდება საერთაშორისო პრესის ყურადღების ქვეშ, მასზე არ აკეთებენ სიუჟეტებს და სტატიებს, ამყვანი გამოცემები და ასე შემდეგ. და უფრო მეტიც, ზუსტად ისევე, როგორც ბევრი ქართველისთვის, სამწუხაროდ რუსეთი არ აღმოჩნდა ის ტრამპლინი, რომელსაც ისინი ვარაუდობდნენ. უფრო მეტიც, რუსეთს როგორც წესი ვარსკვლავების სასაფლაოს ეძახიან ხოლმე, იმიტომ რომ არაერთი ტალანტი ჩამქრალა და დაკარგულა ამ ბაზარზე. რა ხდება შემდეგ? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი. უკრაინაში განხორციელებული აგრესიის შემდეგ UEFA-მ დართო ნება ლეგიონერ ფეხბურთელებს, ანუ უცხო ქვეყნის ფეხბურთელებს, ვინც თამაშობდა რუსულ კლუბებში, დაეტოვებინათ რუსეთი სანქციების და ჯარიმების გარეშე. ხუჩა იყენებს ამ შესაძლებლობას, ტოვებს ყაზანის რუბინს და ძალიან მოკლე პერიოდში ხვდება ნეაპოლში, როგორც ეს აღნიშნეთ. ნეაპოლში მისი თამაშის ნახევარ სეზონში მას გააქვს უფრო მეტი გოლი, ვიდრე 4 წლის განმავლობაში მან გაიტანა რუსეთში. და ხვდება, რა თქმა უნდა, მსოფლიო ყურადღების ცენტრში, მასზე იწერება, მასზე ალბათ დარწმუნებული ვარ ამ დარბაზში არ მოიძებნება ადამიანი, ვისაც ეს სახელი და გვარი არ უხსენებია ბოლო ერთი თვის ან ერთი კვირის განმავლობაში არა ერთხელ, ხო? და აქ ისევ მთავარი კითხვა. რა შეიცვალა? რა შეიცვალა? განსხვავებული ფეხბურთელია, ანუ ერთ კვირაში განსხვავებულად დაიწყო თამაში, უფრო ნიჭიერი გახდა, უფრო მეტი იშრომა. და რა თქმა უნდა არა. ერთადერთი რამე რაც შეიცვალა, ეს არის გარემო. ის მოხდა იმ გარემოში, სადაც აფასებენ პროფესიონალებს, სადაც გარემო თვითონ გიბიძგებს მეტი მუშაობისკენ, მეტი მუშაობისკენ საკუთარ თავზე, მეტი პროფესიონალიზმისკენ, სადაც გარემო გიბიძგებს საკუთარი თავის განვითარებისკენ. ზუსტად ამ გარემოში მოხვედრის შემდეგ
ეს ბიჭი ცვლის ისტორიას, ჩემი აზრით. ეს ისტორია ჩემთვის რატო არის განსაკუთრებით დამაფიქრებელი, სხვა ამბავთან ერთად, რომ ის ხდება იტალიაში, სამწუხაროდ რამდენიმე მიგრანტი ყავს იტალიაში. ეს ხალხი არიან დამხმარეები, მომულელები, 100,000-ობით ჩვენი თანამოქალაქე კალბატონი, რომელიც შრომობს საკმაოდ ძიმე პირობებში და აგზავნილებს, აგზავნიან ჩვენ ქვეყანაში, რომ საკუთარი ოჯახები არჩინონ და წარმოიდგინეთ მათი მდგომარეობა, მათი სიამაყე, მათი განცდები. როდესაც ისინი ქუჩაში ჩუმატკი აღარ გადადიან, ჩუმატკი არ ჩურჩულობენ ქართულად, არამედ როცა მათი ქართული საუბარი ესმით, მათ აჩერებენ, მათ ულოცავენ, მათ ეხვევიან. აი ესეთი ტიპის ცვლილებები მოიტანა ერთი წარმატებული პროფესიონალი ადამიანის რეალიზაციამ ევროპულ ბაზარზე, ევროპულ ევროკავშირის ოჯახში. და მხოლოდ ხუჩა არ არის ეს ისტორია. თუ ჩვენ გავხდებით სრულფასოვანი ოჯახის წევრი, ევროკავშირის სრულფასოვანი ოჯახის წევრი, ზუსტად ისეთივე წარმატებულები ვიქნებით და წარმატებულები იქნებიან ექიმები, მასწავლებლები, მშენებლები, არქიტექტორები, ჟურნალისტები, ხელოვნები, ყველა პროფესიის ადამიანები, ყველა პროფესიის ადამიანისთვის პროფესიული შრომა იქნება ზუსტად ისეთივე დაფასებული, როგორც ეს არის დაფასებული ამ შემთხვევაში ხუჩას ისტორიის მაგალითზე. Ну, სხვა ამბავია, რომ ჯოჯოხეთი მოუწყო ამ ბიჭმა გვარის დამახსოვრებაზე, ნახევარ იტალიას და ევროპას და როგორც თვითონვე ხუმრობენ, ესე იგი სახში Wi-Fi-ის როუტერზე უკან პაროლი უფრო მარტივი დასამახსოვრებელია, ვიდრე ხუჩას გვარი, მაგრამ არაუშავს, შეეგუებიან. Თუ ესე გავაგზელებთ თამაშს, თუ ესე გააგზელებთ თამაშს, რა თქმა უნდა. მე ვფიქრობ, რომ ის ფანჯარა, რომელიც ახლა გვაქვს, ამ ფანჯარის არ გამოყენება იქნება დანაშაული. ეს არ იქნება შეცდომა, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ვიქნებით თაობა, რომელიც ამ ქვეყანას შეიყვანს ევროკავშირში, იმიტომ რომ კანდიდატის სტატუსიდან ევროკავშირამდე არის მაქსიმუმ 10 წელი. ან ჩვენ ვიქნებით თაობა, რომელიც ამ ქვეყანას ევროკავშირში ამ ფანჯარას ვერ გამოაყენებინებს. სხვა პიროვნული შეფასებები ჩვენ თაობას მე დარწმუნებული ვარ ამ დიდ ამბავთან შედარებით არ ექნება. ამიტომ რა თქმა უნდა ჩვენი ადგილი არის ევროპაში და რა თქმა უნდა ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ბრძოლა და რა თქმა უნდა ჩვენ არანაირი უფლება არ გვაქვს რაიმე ფორმით შევაჩეროთ ის ევროინტეგრაციის პროცესი, რომელიც ესე კარგად არის მომდგარი ჩვენ ქვეყანაში.